სამხრეთ ამერიკაში ხშირად მიწევს ჩასვლა, ხო? ვთქვათ, არგენტინაში, ბრაზილიაში, ურუგვაიში. დიდ გუნდ გასაგებია მსოფლიო ჩემპიონობაში კი არ ვეჯიბრები მე ახლა იმას, რა ქვია, მაგრამ აი ვთქვათ, მიდიხარ ბომბონერაზე, ხო? შიგნით ტერიტორიაზე, როცა ექსკურსიაზე დადიხარ, დაახლოებით ერთი 100 კაცის ძეგლი დგას. ძეგლი. ხო. ანუ ძეგლი ახლა იმას კი არ ვამბობ, რაღაცა ეს ცხენზე ამხედრებული ეს დავით აღმაშენებელი, მაგრამ ნუ აი ბიუსტი. ბიუსტი, ძეგლი, აი როგორც ნიშანეს ხიდს და ეს არ არის ახლა იმისი, რა ქვია, ბრინჯაოსისა, იმისი ან ოქროს ფიდიასის გაკეთებული და იმისი მიკელანჯელოს კი არ არის, მაგრამ ყოველწවි ჩამოსხმული ეს რო დადიხარ იქ. აი საულე რომ ყველას საულე და მარტო მარადონას ხო? მარტო მარადონას თიხის არის? მარტო მარადონას და რიკელმეს კი არ უყურებ იქ. იქ არიან ვიღაცები ბაროშელოტოები და ვიღაცები, რომლებიც მეორე ის არის, რა ქვია, ეშელონის ხალხია, მაგრამ ყველა უნდა იცოდეს იმან. იქ რო დადის, ხო? ერთხელ მაინც წაიკითხავ, თუ აღწერა კითხვა არ იცი, ბრმა და ვერ ხედავს, მაშინ ნუ ბრაილის იმითი დაუწერენ რაღაცას.